ეხლა რას ეკითხულობთ? ფინალში პორტუგალების გოლაში ხრჩობოდა. არ მახსოვდა. კულტურა წერია კომუნისტებო, გამოდი თქვენი დედაც ჯეკ. ისეთი ეშმაგირო პირდაპირ არ ვიცი რა. ეგ და ხეთი ჩხეიძე, ნუ აუტანლები იყვნენ რა. მეგობრობდით ისე რომ გვეგონა რომ გვიყვარს ერთმანეთი თანდ. გოჩა კაპანაზე თეთრი ჩუსტებით. მთელი ქილა ნიორი დავაყარეთ ახლა შევაზილეთ ნებში. დაან გამაბრაზა. და ეს წმარად ჭამდით, სვამდით, ერთმანეთს ვატრიძებდით რაღაცა და უცებას წმარად დავე ჩანგალი და ჩემთან ახლოს ყოფ, ანუ მარჯვენა ხელს პირდაპირ ჩავარჭე ესე. მე ვიყავი სახელგანთქმული შატალისტკა, ხო, ასე ვთქვათ, ხო, ფრანგი, კიდე ხა ყოველთვის ხორდაწერდა. გავარდებოდი სცენაზე, მე გამოვარდებოდი კულისებში ისე პატარა ტელევიზორთან და ნუ ესენი დავცინოდი რა თქმა უნდა. მე შემოსაყვანი. მე კიდე ბაჩი. დასაკის მრავი.